მგელი და კრავი. ერთხელ პატარა ბეკეკას დასცხა და წყალი მოსწურდა. მდინარის პირას მიადგა, წყურვილის მოკვლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობლად, საჭირ-ბოროტოდ კრავისა, დაძუნძულებდა პირღია, მგელი, მსურველი ავისა. უეცრად სუნი რომ ეცა, რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახა: შებრიყო, აქ როგორ ასვამ წყალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარც სამართალსაო. ჩაგიდგამს წინა ფეხები, შიგ ყობ ტუჩს უწმინდურსაო, წყალს მიმღვრევ, აღარად მაგდებ, აღარც კი იბერდ ყურსაო. რა ბრძანებაა ბატონო, რას მერჩით მე საწყალსაო? თქვენ ზევითა ხართ, მე ქვევით, როგორა გიმღვრევთ წყალსაო? მაშ მე ვსტყუიო. გაჩუნდი. ნუ წაგიგდია ენაო. შარშან წინდელიც კი მახსოვს შენგან ბრიყული წყენაო. ჯერ ერთი წლისაც არა ვარ. შარშან წინ როგორ მნახეო? მაშ ძმა ყოფილა ის შენი, მიტომ მიგიგავს სახეო. არც ძმა მყავს ჩემო ხელმწიფევ, ტყუილა რა დამდებთ ბრალსაო? შენი მოგვარე ხომ იყო? გადახდა უნდა ვალსაო. მომწყინდა შენი ბღავილი, ხმა ჩაიკმინდე ჩქარაო. შენი ჩაკვრეხა რომ მნებავს, მიზეზად ისიც კმარაო. უთხრა და ზურგზედ მოიდვა, ტყეში წაიღო საწყალი. დიდ კაცთან პატარა კაცსა, როდის გასვლია მართალი?.